სინერჯი კაპიტალი კომპანია მზეთამზეს 40%-იანი წილის მფლობელი გახდა. რა ფორმით და როგორი იქნება სინერჯის ჩართულობა მზეთამზეში და რა დანამატია მისი პორტფელისთვის ეს კომპანია, რომლის ისტორიაც 2015 წლიდან იწყება, ამას სტუმრები გვეტყვიან დეტალურად. თამარ ჭითაშვილი სინერჯი კაპიტალის პარტნიორი და ირაკლი ჩავლეშვილი მზეთამზე გემოვანის დაფუძნებელი არიან ჩვენთან ერთად. მოგესალმებით, მადლობა და მადლობა რომ გვაქვს შესაძლებლობა ამ პოსტპანდემიურ სიტუაციამდე მიახლოებულ ვითარებაში ვისაუბროთ ასეთ თანამშრომლობაზე და სამომავლო გეგმებზე. დავიწყოთ იმით, რა ინტერესი იყო თქვენთვის, რამდენად არის ახალი მიმართულება თქვენს პორტფელში, იმიტომ რომ თქვენ რამდენიმე კომპანიას უკვე კომპანიაში უკვე ხართ შესულები და ეს არის თუ არა ახალი მიმართულება, რომელიც ემატება სინერჯის და რა ფორმით მოხდება თქვენი თანამშრომლობა? დიახ, მოგეყვებით. სინერჯი კაპიტალს უკვე 10-მდე კომპანია ყავს პორტფელში, თუმცა კვების მმართველობა და წარმოების მმართველობა ერთ-ერთი პრიორიტეტული დარგი არის ჩვენთვის. გამომდინარე იქედან, რომ მზეთამზეც გემოვანიც არის პურის წარმოება, ჩვენთვის ყოველთვის ძალიან საინტერესო იყო მსგავს კომპანიასთან თანამშრომლობა და შესაბამისად ძალიან იდეალურად ჩდება ჩვენს პორტფელში და შესაბამისობაში არის იმ კომპანიებთან, რომელიც ჩვენ გვყავს ახლა ჩვენს ჩამონათვალში. თუმცა ჩვენ გემოვანს უკვე ერთი წელია რაც ვიცნობთ, ეს არ ყოფილა სწრაფი მოვლენა ერთი წლის განმავლობაში. ვემუშავეთ ერთმანეთს, გამოცადეთ ერთმანეთი და დავინახეთ, რომ ნამდვილად შეგვიძლია ვიყოთ ერთმანეთისთვის კარგი პარტნიორები, გვაქვს საერთო ხედვები, საერთო მიზნები და ამიტომ საბოლოოდ შედგა ეს გადაწყვეტილება და რამდენიმე დღეა კი ოფიციალურად გავხდით ჩვენ პარტნიორები, იურიდიულად გაფორმდა ეს საკითხი და უკვე ინტენსიურად ვიწყებთ ჩართვას პროცესში. ჩვენი მონაწილეობა გულისხმობს ორგანიზაციულ განვითარებას, უწყვეტ განვითარებას, რასაც სინერჯი აკეთებდა 20 წლის განმავლობაში. ფაქტიურად ამას გავაკეთებთ გემოვანთან მთელი ამ მომდევნო წლების განმავლობაში. აქტიურად ვიმუშავებთ სტრუქტურის დალაგებაზე, მოტივაციის სისტემების ფორმირებაზე, სტრატეგიის განსაზღვრაზე და ასევე ჩვენი ჩართულობა გულისხმობს სამეთვალყურო საბჭოების ორგანიზებას, როგორც იცით, ჩვენი ინვესტორთა გუნდი გვყავს, ისთან ერთადაც შევედით კომპანიაში და მათი მონაწილეობით ყოველთვიურად სტარტდება სამეთვალყურო საბჭოები, სადაც ხდება გეგმების განსაზღვრა, ანგარიშების მოსმენა და სხვა პრიორიტეტების შეთანხმება. ის თანამშრომლობა და შეთანხმება ის ფინანსები, რომელსაც უზრუნველყოფს სინერჯი, რომელიც აერთიანებს ძალიან ბევრ კავშირებსაც სხვადასხვა კომპანიებთან და ინვესტორებთან. თქვენს გეგმებში რა მნიშვნელობის იყო, რას ხედავთ განვითარების პოტენციალს, როგორი მიმართულებით გეგმავთ და ის ერთწლიანი გამოცდილება, რაც სინერჯისთან თანამშრომლობით ქონდა, დღეს რისი თქმის საშუალებას გაძლევთ, რომ ერთად აი ამ მიზანს ისახავთ და აქამდე უნდა მიხვიდეთ უახლოეს პერიოდში და გრძელვადიან თქვა გეგმაში? პროექტი გემოვანის, ესე იგი პირველი ხელშესახები პროექტია პური მზეთამზე. პროექტი გემოვანის მიზანი არის დოქტრინა, რომელიც 9 პუნქტისგან შედგება. მისი მთავარი ამოცანა არის საქართველოს წარმოაჩინოს როგორც არამხოლოდ ღვინის და პურის, არამედ სხვა სურსათის უძველესი წარმოებელი ქვეყანა, ასევე წარმოაჩინოს როგორც უძველესი ტრადიციების დაცვის კერა და ნუ ბევრი ხერხია ჩამოთვლილი, რამოდენიმე ესეთი რეალურად განხორციელებადი ხერხია ჩამოთვლილი ჩვენს დოქტრინაში, რომელიც ჩვენ პური მზეთამზეც დავიწყეთ, იმიტომ რომ გამომდინარე იქიდან, რომ დღეს ყველაზე ესეთი მოთხოვნადი პანდემიის შემდეგ და ჩვენ ამაზე ამ სტუდიაში ამ გადაცემაში ვსაუბრობთ 3-4 წლის წინაც, რომ ადამიანის იმუნიტეტი არის ძალიან დეფიციტი. ამის გამო რაღაცა რეგულაციები შემოვიღეთ და რაღაცა წინააღმდეგობებს ჩვენ თვითონ კიდევ აგრძელებთ მაგას. რა თქმა უნდა, ეხა დავდექით ამ რეალურად ამ ეტაპზე, მაგრამ ჩვენ საუბრობთ 3 წლის წინ, არ ვიცი ხა წინასწარ ვერ გავთვალეთ, მაგრამ დაახლოებით ამას ვამბობდით. და ეს ყველაფერი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი ამ ყველაფერში არის სურსათი და სურსათის დღესდღეობით სურსათის თამას არის მის უვნებლობაზე და ჩვენ ვამბობთ, რომ მისი სასარგებლოობა არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ სურსათი უმნიშვნელოვანესი კომპონენტია ჩვენ იმუნიტეტში და ამ ჯგუფში პური ერთ-ერთი უმთავრესი, პურით დავიწყეთ და სხვა რაღაცებით გავაგრძელებთ. პროექტი გემოვანი იყო გემოვანის გუნდის
ასე ვთქვათ, მხრებზე ჩვენ ძალიან ბევრს შევთავაზეთ, ძალიან ბევრს მივაკითხეთ, ბევრ ფონდს, ბევრ სხვადასხვა სტრუქტურას. იყო ეტაპი, როდესაც ამერიკული ფონდი ფონდის სესხით დაფინანსდა ორი მზეთამზედან, ძალიან ისეთ მნიშვნელოვანი ეტაპი გაიარა, ანუ გამოჩნდა ბაზარზე, ასე ვთქვათ. ეხლა ყველა ინდუსტრიულად წარმოებული ბუნებრივი საფუარით დანამატების გარეშე ყველაზე ფართოდ გავრცელებული ერთადერთი პური ვართ საქართველოში. და ეხლა უკვე არა მარტო და არა ასე ვთქვათ, უფრო ისე სტრატეგიული პარტნიორობით ასეთ გუნდთან, რომელსაც პირველში მადლობა ამ გუნდს, რომელსაც ერთწლიანი ძალიან ისეთი სიღრმისეული მუშაობის შედეგია ჩვენი დაპარტნიორება. მადლობა იმ კერძო ინვესტორებს, რომელიც დგანან ჩვენს პროექტში სინერჯი კაპიტალის უკან. და რაც მთავარი ჩვენი მონაპოვარი არის, ეს ამ გუნდის გამოსტილება, ეს გუნდ, ამ გუნდის ადამიანური რესურსი და მათი რწმენა იმაში, რომ ჩვენ არა მარტო პურ მზეთამზეს, არამედ მთლიან პროექტ გემოვანის დოქტრინას ვაწერთ ერთად ხელს. ახალ ეტაპზე გადადიხართ და იმ მიზნებს, რაც თავიდან ქონდა, დღეს უკვე ახალ მიმართულებებს აძლევთ, უბრალოდ განხორციელების ახალ მეტი რესურსით შეუდგებით დოქტრინის შესრულებას. ანუ ჩვენ უკვე არა მარტო გემოვანის გუნდი, არამედ სინერჯი კაპიტალის გუნდის ვაწერთ ხელს ინვესტორებთან ერთად ამ დოქტრინის შესრულებას. და თავისუფლად შეგვიძლია ვთქვათ, რომ ეს არ არის პანდემიის გამო გამოწვეული შესაძლო პრობლემების დაძლევისათვის კომუნიკაცია და თანამშრომლობა, ეს არის დაგეგმილი ერთი წლის წინ დაწყებული ურთიერთობის მოლაპარაკებისა და ერთმანეთთან თანამშრომლობის გამოცდილების. იგი პანდემიამ დაგვარწმუნა ის, რომ სწორგზაზე ვიდექით რა და უფრო დააჩქარა, ესე ვთქვათ, ამ გეგმის შესრულებაზე გადასადგმელი ნაბიჯების დაგეგმვა და რეალურად გადადგმა. თქვენ ახსენეთ ჩვენი შეხვედრა, რომელიც ამ სტუდიაში შედგა რამდენიმე წლის წინ, მაშინ ძალიან ბევრ მიმართულებაზე ვისაუბრეთ, რაც უშუალოდ ქართული ადგილობრივი ხორბლის წარმოების პრობლემებს და ნედლეულის დეფიციტს უკავშირდებოდა. აი ამ ნაწილში რამდენად გავიარეთ ის პერიოდი, როდესაც წინ არის ნაბიჯი გადადგმული, არა მხოლოდ თქვა თქვენ მიერ მოწეული ხორბლის, არამედ თქვა თქვენი პარტნიორების, რომლებიც შეიძლება იყვნენ დაინტერესებული ამ მიმართულებით, რომ მახსოვს, რომ კონტექსტ თანამშრომლობა სხვა ფერმერებთან. ესე იგი, ჩვენ წილში დავიწყებ. ჩვენ ვეცადეთ, რომ ესე იგი, თლიან ხორბლის მოხმარებას, რომელიც ქვეყანაშია და რა თქმა უნდა გარკვეული რაოდენობა არის შიდა მოყვანილი ხორბალი, ამ ხორბალში რაღაცნაირად ესე იგი გაგებით გამოგვეტაცა ეს ხორბალი და ისეთ დინებაში ჩაგვეშვა, რომელსაც ქვია ქართული ხორბლის დანამატების გარეშე მისგან წარმოებული ფქვილით, მე ასევე ბუნებრივი საფორი წარმოებული პური, ხო? ჩვენ ძალიან მცირე მასშტაბით ვართ შერჯერობით, ისევ გვინდა გაზრდა, მაგრამ განსხვავებით იმ გადაცემიდან დაახლოებით მაშინ 100-ჯერ გავიზარდეთ იმის მერე და არც ისე მცირეა, მაგრამ დიდ მასშტაბში არც ისე ბევრი. საბოლოო ჯამში ხორბლის მოსავლის მოყვანა ისევ იმ დონეზეა, სადღაც როგორც ვიცი 150,000 ტონას შეადგენს ეხლა 800,000-დან. მთავარი არის ადამიანებს მივაწოდოთ ბუნებრივი პროდუქტი რა. ეს ხორბალი ადგილობრივი იქნება, ასე იგი არ ყოფნის ადგილობრივი, რეალობა ეს არის. თუ გაიზრდება, კარგი იქნება და სასოციალო უსაფრთხოებისთვის ქვეყნის უმნიშვნელოვანესია, რომ შიდა იყოს ხორბალი იმისთვის, რომ კაცმა არ იცის რა მოხდება. მაგრამ მთავარი არის ხორბალი და ხორბლის პროდუქტი მივაწოდოთ ადამიანებს ყოველგვარი, ესე იგი, ადამიანური ჩარევის გარეშე ბუნებრივად, იმისთვის, რომ მათი ესე მიკროელემენტების შევსება მოხდეს ისე, როგორც საჭიროა, ისე, როგორც ბუნებამ დააწესა, იმისთვის, რომ მათი იმუნიტეტი იყოს მოწოდების სიმაღლეზე და არ გვეშინოდეს რაღაცა ისეთი სხვადასხვა დაავადებების, რომელსაც ახლა გვეშინია. ესე იგი, ხორბლის ინდუსტრია დიდად არ შეცვლა ჩვენი, როგორც კითხვას დაუბრუნდები იმ საუბრის შემდეგ, ისევ იქ დგას. ჩვენ ისევ ვცდილობთ იმას, რომ ამ პურის ჩვენი ძალიან მოკლედ შემილია, ხო, მოყვე რა ისა აქვს, რა ქვია, ტექნიკურად რა უპირატესობა აქვს ჩვენ პურს. ესე იგი, არის რაღაცა კრიტერიუმები, მონაცემები, რომელიც ხორბალს უნდა გააჩნდეს იმის, რომ პური გამოცხვის, ხო? იმისთვის, რომ გამოცხვის ინდუსტრიული პური, რაღაცა ყველა ერთნაირი და დღეს რო ეძახიან ინდუსტრიულ პურს, ამისთვის საჭიროა, ამისთვის ბუნებრივი ხორბლის მონაცემები არ არის საკმარისი და ამას საჭიროებს რაღაცა ასე თქვა შელამაზებებს, დანამატებს. Ну, амазе რო არ გავორძილოთ საუბარი, ჩვენ იმ კამათის რომ არის ყოს ამაზე, გადავწყვეტთ, რომ ესე იგი ხისტად ამ დანამატების გარეშე ვიცხოვროთ და ჩვენ პურს მივესით ისეთი სახე, რომ მისი წარმოება ინდუსტრიულად ბაზარზე უკვე მისაღებია, მან სახე დაიმკვიდრა ისეთად, როგორიც არის. ის არ არის ყველა ერთნაირი, ის რაღაც განსხვავდება ერთმანეთისგან, ის მონაცემები ჩვენ
ასე ვთქვათ, არ გვაინტერესებს მარტივად, იმიტომ რომ პურის დედის და ამ წარმოების ამგვარი მეთოდი გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ის მომხმარებლებზე მივიტანოთ ისეთ მდგომარეობაში, რომელიც ეს ნიშაც არის მზეთამზესთვის, რომელიც მომხმარებელს სწორედ ამ მიზეზებით მომხმარებელი ამ მიზეზებით ირჩევს თქვენს პროდუქტს. აი ეს განსაკუთრებულობა, გამორჩეულობა, ის გამოცდილება და ის პრობლემები, რომელიც ამ კომპანიის წლების განმავლობაში მოჰყვება, ზოგი დაძლეული, ზოგი დღეს ისე დღეს ეს რიგში დარჩენილი ინვესტორებისათვის, როცა ეს გადაწყვეტილება მიიღებოდა, რა იყო პლუსი და იყო მინუსი და მათი განწყობები, ამიტომ რომ მაინც ვერაულით იმ ვითარებას, რომ რეალურად ერთი წლის წინ დაწყებული შეიძლება იყოს საუბარი და თანამშრომლობა, მაგრამ ეს ნაბიჯი გადადგმული არის მაშინ, როდესაც მთელ მსოფლიოში კრიზისია და ჩვენს მოლოდინი და დიდად ნათელი სურათი რა იქნება რამდენიმე თვეში ეკონომიკის ნაწილში არ აქვს. ჩვენ კრიზისმა ის დაგვანახა, რომ არსებობს ინდუსტრიები, რომელზეც კრიზისი შეიძლება დადებითად მოქმედებს და იზრდება გარკვეულ პროდუქტებზე მოთხოვნები. ჩვენს პორტფელშიც რაღაც კომპანიებზე პირიქით გაიზარდა მათ პროდუქტებზე მოთხოვნები და პურის არის იმდენად სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი პროდუქტი, რომ არანაირ, ანუ კრიზისი მას საფრთხეს ვერ შეუქმნის ამ პირიქით ამ პერიოდში და მით უმეტეს ადგილობრივ წარმოება კიდევ უფრო პრიორიტეტი ხდება ამ პერიოდში, რომ ქვეყანა იყოს თვითმკმარი და არ ჭირდებოდეს სხვა იმპორტის განხორციელება. აქედან გამომდინარე, კრიზისმა ამ გადაწყვეტილებაზე ვთქვათ უარყოფითი გავლენა არ მოახდინა. რა თქმა უნდა, როდესაც ხდებოდა გადაწყვეტილების მიღება ინვესტორების მხრიდან, ძალიან დეტალურად მოხდა გაცნობა კომპანიაში და პრობლემების პერსპექტივების, თავიდან ბოლომდე მოკლედ დასკანირდა ორგანიზაცია და ყველაფერი მიიღეს ისე როგორც არის, ან თავისი დადებითებით უარყოფითებს. რა თქმა უნდა, დადებითებმა გადაწონა ჩვენ შემთხვევაშიც იმას დავამატებ, რომ მხოლოდ პური და მხოლოდ კარგი პროდუქტი არ არის ჩვენთვის თავარი და გამსაზღვრელი და ის, რომ სამომავლოდ ძალიან გაიზრდება ამ პურის რეალიზაცია და გაყიდვები, არამედ ამ გუნდის მოტივაცია, მათი დამოკიდებულება, მათი ფასეულობები და ის გაცილებით მასშტაბური, შეიძლება ერთ შეხედვით ძალიან ამბიციური მიზნები, რომ საქართველოს გახდეს ეკოლოგიურად სუფთა ჯანსაღი პროდუქტის წარმოებელი ქვეყანა და ამ სახელით დაიმკვიდროს თუნდაც მსოფლიოში თავისი სტატუსი. და ჩვენ გვინდა, რომ ამის მონაწილეები ვიყოთ და პური არის ეს ვთქვათ პირველი პროდუქტი, რომელთან ვიწყებთ ამ ძალიან რთული მისიის შესრულებას და იმედი გვაქვს, რომ მალე სხვა პროდუქტებიც დაგვემატება. რომ ეს ნაბიჯი იქნება, რომელიც სხვა პროდუქტებთან ერთად კიდევ უფრო მეტ ზრდას მოაყოლებს და გაგვიზიარებთ აუცილებლად. მინდა გითხოთ ინვესტორების განწყობაზე ზოგადად, რადგან მივედით ამ ნაწილამდე და კრიზისამდე, კრიზისი ორი ნაწილი შეიძლება შეფასდეს, ერთი შანსი ინვესტორებისათვის, ვისაც აქვს შესაბამისი ცოტნა რისკი და სურვილი, რომ სხვა მიმართულებაზე წავიდეს და მეორე, როდესაც გარკვეული პრობლემები ჩდება ხოლმე და პრინციპში ეს ერთმანეთის შემავსებელი ხდება. რა განწყობები არის სინერჯის პორტფელში არსებულ კომპანიებში? თქვენი პორტფელი როგორ იზრდება, რა მიმართულებებია და რას უყურებს უახლოეს მომავალში? დიახა, ამ კრიზისის პერიოდში ჩვენი კაპიტალი დაახლოებით 2 მილიონი ლარით გაიზარდა. ეს ნიშნავს, რომ ჩვენმა ინვესტორებმა გააკეთეს ინვესტიციები ჩვენს კომპანიებში და მათ არ დაიხიეს უკან კრიზისის მიუხედავად. გამომდინარე იქედან, რომ ერთის ხო ჩვენს პორტფელს მნიშვნელოვანი რყევები არ ქონია და სტაბილურიც დაქონდა ამ პერიოდშიც. ამასთან ჩვენ ძალიან სწრაფად გადავედით შტაბური მართვის პრინციპზე, რაც გულისხმობდა, რომ ყველა ორგანიზაციაში, მათ შორის სინერჯი კაპიტალში, ყოველდღურად ტარდებოდა საშტაბო ფორმით შეხვედრა, სადაც განისაზღვრებოდა ან საპროდუქტები მართვები ახალი, ან ახალი არხები, სადაც კომპანია უნდა გასულიყო. ძალიან სწრაფად აითვისეს ჩვენმა კომპანიებმა ონლაინ არხები, შეცვალეს პროდუქტი და მოარგეს არსებულ რეალობას. აქედან გამომდინარე, ინვესტორებმაც დაინახეს, რომ ეს კრიზისი შეიძლება მოკლევადიანი არის და გრძელვადიანად ჩვენთან პარტნიორობა შეშანსიებოს გარკვეული გეგმების განხორციელებისთვის. 2 მილიონი ზრდის პარალელურად დღეს ჯამურად რა მოცულობაზე არის გასული სინერჯი? დღეს 6 მილიონი ლარის აქტივებს ფლობს სინერჯი კაპიტალი, თუმცა 10 კომპანიაში. 10 კომპანიაში დაახლოებით, თუმცა საომალოდ გვაქვს უფრო ამბიციური გეგმები, უფრო დიდ ზრდას ვარაუდობთ 2021 წლისთვის. გვინდა, რომ დაახლოებით 20 მილიონი ლარის აქტივებს ფლობდეთ. სწორედ ორი კვირის წინ მქონდა გაფართოებული შეხვედრა ინვესტორებთან, დავგეგმეთ ჩვენი სტრატეგია, ჩვენი პრიორიტეტები და
აქედან გამომდინარე განისაზღვრა ეს რიცხვებიც, რომელიც ზრდის მიხედვით საკმაოდ დიდი ზრდა არის, მაგრამ ძალიან რეალისტური იმ გეგმიდან გამომდინარე, რომელიც დიახ, კი, ნამდვილად. მე წარმატებას გისურვებ და ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ უახლოეს მომავალში შეძლებთ ამ სტუდიაში ისევ შეხვდროს, ამდენ წლიანი პაუზა არ გვექნება და ახალ ეტაპზე, ახალ პროდუქტებზე და ახალ გეგმებზე გვექნება საშუალება, რომ საქმიან მაყურებელს გაუზეროთ ინფორმაცია. მადლობა კიდევ ერთხელ იმ სეცნობებს, რომ მაგმენდა სტუმრები. თამარ ჭითაშვილი, სინერჯი კაპიტალის პარტნიორი და ირაკლი ჩავლეშვილი, მზეთამზე, გემოვანის დაფუძნებელს მასპინძლობდით საქმიან დილას ეთერში.